მოცემული მაქვს მართკუთხედი, ვიცი სიმაღლე და ვიცი სიგანე და მაინტერესებს ამ მართკუთხედის ფართობი ირისი ტოლი. Ну, ფართობი როგორ უნდა გამოთვალო? ფართობი ტოლი არის სიმაღლე, რაც მაქვს მოცემული აი ეს ტიპი 5.9. გამრავლებული სიგანეზე, რომელიც არის 7.8. ესე იგი, სიმაღლეს ვამრავლებ სიგანეზე. გამრავლებული სიგანეზე. ხო, ეს ირისი ტოლია. მოდი ერთეულებსაც მივუწერ პრინციპში. ეს არის 5.9 მეტრი და ეს არის 7.8 მეტრი. Ну, პირველი რაც შემიძლია ვქნა, არის ესეთი რაღაცა. მოდი ამ ფერით ისამისო. ეს უდრის. მეტრები ნამრავლში მომწევენ მეტრ კვადრატს, ამიტომ გვექნება მეტრ კვადრატი. ახლა 5.7 არის 35 და 9.8 არის 72, ამიტომ გამომივიდა რომ ამ მართკუთხედის ფართობი თურმე არის 35-72 კვადრატული მეტრი. ახლა მეორენაირად როგორ შემეძლო გამეკეთებინა ეს ყველაფერი? ანუ მეორენაირად როგორ შემიძლია წარმოვიდგინო ამისი ფართობი როგორ უნდა ვიპოვო? მოდი ეს დავყოთ თანაბრად, გვექნება რაღაცები გაჩნდა რაც არ მინდა. ესე იგი, მოდი ეს დავყოთ აი ეს, ну, თანაბრად არის დაყოფილი, მაგრამ წარმოვიდგინოთ რომ თანაბრადაა დაყოფილი. ახლოსაა პრინციპში. Да модя выгот 1 цали уджра, როგორი იქნება? Ну, нахот 1 уджрис параметрები რა არის? Ну, პირველ რიგში გადავთვლი რომ არის 1 2 3 4 5 6 7 уджра ასე გაყოლებაზე და 1 2 3 4 5 уджра სიმაღლაზე. ესე იგი, უჯრების რაოდენობა არის 5.7, ხო? 5.7, ანუ 35. ესე იგი, დამიახსოვრე რომ მაქვს 35 цали ასეთი უჯრა. ახლა მოდი ვნახოთ რა იქნება სიგრძე სიგანე ამის. Ну, თუ ვიცი რომ მთელი სიგრძე არის 1 2 3 4 5 6 7 цали ხო არის და 7 მეროდია მთელი სიგრძე. მაშინ 1 цалის სიგრძე იქნება 1 მეროდი. ანუ ამისი სიგრძე თუ სიგანე თუ რასაც ვარქმევთ, იქნება 1 მეროდი მეტრი. და ანალოგიურად სიმაღლეზე რომ ვიფიქროთ, თუ მთელი სიმაღლე არის 5.9, მაშინ 1 სიმაღლე ამ 5-დან იქნება 1.9. ესე იგი, მე თუ მაინტერესებს 1-ის ფართობი ისი ტოლია, ანუ თუ მაინტერესებს აი ამ უჯრის ფართობი ისი ტოლია, რაც ყველა თითო დანარჩენ უჯრას უძრის ფართობით. ეს იქნება რა? ეს იქნება პატარა ფართობი, რომელიც ტოლია 1.9-ჯერ, აх, რანაირი ცხვიანი არის ეს. 1.9-ჯერ 1 მეროდის, რაც არის 1 გაყოფილი 72-ზე. ესენი რადგან მეტრებია, ეს იქნება კვადრატული მეტრი. ახლა თუ მაინტერესებს მთელი ფართობი რა არის, უბრალოდ თითოეულის ფართობი ვიცი და ვიცი რამდენი ცალია სულ, ამიტომ ამათ გავამრავლებ ერთმანეთზე და მთელი ფართობი იქნება რა 35, ანუ რაოდენობა უჯრების გამრავლებული თითოეულის ფართობზე, ანუ 1 გაყოფილი 72 მეტრ კვადრატზე და მართლაც ისევ და ისევ მივიღებ 35 72 მეტრ კვადრატს.